Okay, ინსტიტუტშიც უკვე ესეთი იყო. როგორი დამოაიხო, ხო იყო ყველგან იყო ხალხთმართველობებია, მაშინ იყო კონკავშირი რაღაც იაჩეიკები, კონკავშირის დივანი, ინსტიტუტის კონკავშირის ბიურო, ინსტიტუტის ხო და ყველა ეს ტიპები როგორ ქონდა, იცი ძალიან დიდი ისა რა უკვე აი კლასობრივი წერი არ იყო ჩვენი, მაგრამ აი ძალიან აგდებულად უყურებდით რა. არაფრით არ გვიღირდა, ეხლა ეგეთი რას გადაწყვეტდა და რას არ გადაწყვეტდა. და როგორი ხალხი იყო, იცი აი ეხლა ვაზელინის ვეძახი, პადლიზა, ვიღაცის ქვეშევრდომი უნდა ყოფილიყო და აი ჩვენთვის იყო აი კრიმინალური ჟარგონი რო ვიხმარებ, ზაპადლო, აი ესეთი ჟარგონია რა. აი ჩვენთვის იყო დამამცირებელი, მაგალითად რაღაც ეგ აშკაცი ბიჭები ვარძო ახლა ტეხავს ეგეთი იყო. ანუ არეული ქონდა თავები უკვე ის გავლენა და უკვე დეორიენტირებული იყო ვერ ხვდები რა გინდა რა ბოლო. ეს რო არ გინდა იცი, მაგრამ რა გინდა ისიც არ იცი. იგი ბოლო ჩამოყალიბებული არ ახარ რა. იმიტომ რომ ლიტერატურაზე ხელი არ მიგიწუდება ამ ადამიანს დისიდენტებთან არავინ შეგახვედრებს, იცი რომ ის კაცი დაიჭერეს იმის გამო, მაგრამ თანამდებობით არ იცი ის გამო დაიჭერეს, დავცინოდით კიდე რას, იცი? აი ტრაქტატს. იმდენად პროპაგანდისტული იყო რა, აი გეზიზღება რა, ამას გძნობ რა. ტრაქტატის 200 წლისთავი. გაიღვიძებ ტრაქტატის 200 წლისთავი. დაიძინებ ტრაქტატის 200 წლისთავი. ჩართავ ტელევიზორს 200 წლისთავი. გადაშლი გაზეთს 200 წლისთავი. მე სკოლაში ყო ეს ცელინა დაგვიმატეს კიდე. ეს იყო აი კატასტროფა რა, პენალტი რა, ცელინა რა. ყამირი, დავცინოდით უბრალოდ. თან გამოსვლაზე ყამირის ერთი ნაწილი უნდა წაგეკითხა რა. აი როგორი ძლიერი იყო ბრეჟნევი, ხო? ომზე ხო ამდენი ფილმი გადიოდა, ამდენი რაღაცა ვიცოდით. მაგრამ აი ყამირი უნდა გწოლო და აი მცირე მიწა. სკოლაში მცირე მიწა ყამირი. საზეპიროები იყო და ის ყაზახეთში როგორ ხნავდნენ მიწას და როგორ იმას უნდა გესწავლა, ხო? საქართველოში ბზერუა და ისურვა, ხო? მშვიდობიანი პერიოდი. სულ დავცინოდით ხოლმე ცელინა და ერქვა ყამირი Целина да, малая земля. Სიმღერები რო იყო, малая земля, великая земля. Вагим კრავდა რა, ვაიმე. რუსთავში ვარ და მე რა ზაზა არის მაღალაკელიძე, ჩემი მეგობარია, ჯობიტის დირექტორია. ჩემზე იყო ერთი კურსი წინ. ხო და დათო რაღაცას ატრიალებს რა და მინდა ეს ამოიღო რაღაცა და ატრიალებს რა იქავართ სამეგობრო მქონდა ისეთი რა ატრიალებს მეთქი რა არის ბიჭო მეთქი ქსეროქსზე გადაღებული და ჯავახიშვილის რუსეთ-საქართველოს ურთიერთობა 2009 პირველი 2001 წლამდე ხო და გათხოვებთ წაიღებთ და შემიმოგცა მეთქი მე რა ბუზალაძე ჩვენ ძმაკაცია ეს ახლა მეღვინეა ეს ბიჭი მე ეროსთან მუშაობდა ერთად დააფუძნეს ფაქტიურად ტელევიზია რუსთავი იმამოცა ანუ უკვე იმ პერიოდში ხელიდან ხელში გადადიოდა და ეს რო წავიკითხე ეს იყო ჩემთვის შოკი ანუ რას მასწავლდნენ მე სკოლაში გავიხსენე მე ამან გამახსენა მე შავლას საუბარი ამან გამახსენა სტალინისტი პავლოვა, ანუ ყველაფერი გავიარე და გამახსენა მამაჩემის ბიზნესის მოსმენები, შერანსკი, ეს გამსახურდია, კოსტავას გვარი და ეს გამსახურდია, ყველა ვიცოდით უკვე რა, კარგად იცოდი. ეს უკვე ჩაჯდა თავში. რაღაცა ის
რაღაც უკვე კონტურები გამოჩნდა რა, რაღაც კონტურები გამოჩნდა რა და მაგალითად მაგრამ მაინც ბრძოლაზე კი არ იყავი. ბრძოლისთვის არ ვიყავი განწყობილი. ვიყავი განრიდებისთვის რა განწყობილი, რომ გავერიდო რა ამ სისტემას. რაღაც ჩემი მასში ჩაუჯდე რა. მაგრამ უკვე გამიჩნდა პროტესტის გზნობა, რატომ უნდა წერდე მე საქმიან წერილებს რუსულად. როცა უნდა აი პროექტს ვაკეთებ რუსულად, ვიღაცას რაღაცა შეკვეთას ვაძლევ, წერ რუსულად, აქედან ინტერნეტებში რაღაც წერილს ვაგზავნე იქაც რუსულად და უკვე პროტესტის გზნობა გიზრდება რაღაცა შინაგანი რა. ის რუსულად ჩამოსულია უკვე როგორც ცენტრალ მოსკოვიდან გამოგზავნილი ტიპების რაც არ უნდა კაი განცხადება რა უკვე პროტესტის გზნობით ხდები რა. თან მე უკვე ანეკდოტამდე მიდიოდა საქმე უკვე როგორც აი შოკოლადს რო ვერ იშოვი 2002 წელს უკვე თავრობას დედასაგინებ მაპატიე რა. როგორ შოკოლადი ვერ უნდა ნახო ახალი წლის ღამეს წავედი იქით ძველ რუსთავში წავედი ერთი ფიროსმანის ქუჩაზე რა. დაღწევოდა ვიყიდე შოკოლადი. დათუნიაზე ხო გამორიცხულია რა. მაშინ დათუნია იყო მაგარი მაშინ ყარაყუმი დათუნია ეს იყო ელიტური შოკოლადი. ვერცად ვერ ნახე. ვიცოდი რომ მუშაობდი ახლა მქონდა პატარა ფული რა. ბევრი არაფერი, მაგრამ შოკოლადის ფულს იყიდი რა. შოკოლადს იყიდი რა. თელი ქალაქი მოვიარე და გავგიჟდი რა. შოკოლადი ვერ ნახე, ბოლოს იქ მიწეს ბიჭობა, იქნება ასიანი. შებერტყელი ისყავდა რა, ცოტა ფხიანი გამგე. მე გვიყიდა სახში, მივედი სადაც, მოვიარდი 10 საათზე რა. შოკოლადი მე შოკოლადი მოვიტანე და შოკოლადი. მოგიხარდა რომ შოკოლადი მაქვს სახში რა და მაგარი ტიპი ვიყავი რა შოკოლადი ქონდა სახში და ხო და უკვე ეს უკვე დედას აგინებს რა ხელისუფლებას თუ ნელა ეს ყველაფერი წინდება მე გავაჩვენე პერესტროიკა და გამოაცხადა მე ხო ავყაყანდით და ენები გადმოვაგდეთ და ყველაფერს ვაგინებდით როგორი ამოვიყო აი წარმოიდგინე ანეკდოტები ისინი მე პერიოდში ჩვენამდე კი არ აღწევდა ეს წიგნები ეს მერე გამოჩნდა რა მაგრამ ვიღაცების ხელში ხდებოდა უკვე ვიღაცები მე ამნისტია რო გამოაცხადა გორბაჩოვმა აი ეგ დამთავრდა საბჭოთა კავშირი პოლიტპატიმრების ამნისტია რო გაძლო იმიტომ რაღაცა ჯგუფები უკვე თბილისში ზეიმობდნენ რაღაცა ჯგუფები უკვე შეიკრნენ ვიღაცა ზვიადის გარშემო, ვიღაცა კოსტავას გარშემო, ვიღაცა მამუკა გიორგაძის, ვიღაცა გიაჭანტურიას გარშემო, მე ეს წერეთელი ბათიაშვილი ყველა იყვნენ, ყველა ერთად იყო რა საბოლოო ჯამში. დავით იპოდრომზე დაიწყო ჭანტურიამ გამოსვლა, მე ბათიაშვილმა დაიწყო გამოსვლა მე კიდე ვიღაცა ქადარია მახსოვს ზვიადი გიას ის თავმებრძოლი თავით რა და უცებ ჩერდება მიტინგი ყველა ჩერდება და მოდის კორონა ზვიადისთან ერთად კარგად მახსოვს წვანე პლაში ეცვა არა თეთრი პლაში ეცვა ზვიადის წინა ეგეში მოდის ეს ხელი აწვეულ აქედან ტაში კიდე და მე უკვე ზვიადის გამოსვლა და მე ესე ჩალაც ზვიადი ძალიან მოკლეთი ლაპარაკა რა. საბჭოთა კავშირი. და მე ესე თქვა რომ 23 თებერვალს ვიწყებთ აქციას. ისე გავერთი ამ ყველაფერში, ბიჭო, უჩემოდ როგორ უნდა მოხდეს მეთქი. თან ესე დიბაში და ვიღა ბათიაშვილის ტელეფონის ნომერი, იმიტომ ძალიან მომეწონა მაგის საუბარი, იცი, ძალიან კაი ორატორი იყო და ბათიაშვილის ნომერი ვიშოვე. გადავურეკე მეთქი დათო მჭედლიძე ესე და ესე რა მეთქი. და თავიდან ხო დამიკიდეს ხო. მე რო დავურეკე მეორედ, პაუზა. აუჩო, თმე რუსთავში ყავს ჩვენი წევრებიო, მაგას ქონდა დავით აღმაშენებლის საზოგადოება ქონდა მაგას შექმნილი რა.
ხო და მეთქი თქვენ წოებთან მეთქი რუსთავში მინდა მეთქი დაკავშირე. იმიტომ რომ ესენი არ იყვნენ არსად ჩართული, არც ბუზალაძე და სტუდენტები იყვნენ, მაგრამ აი ეს პონტი ქონდათ რა, ესეთი ამბავი ქონდათ, მიტინგებზე დასწრება და ესეთი რაღაც, მაგრამ როგორც იაჩეიკა რაღაცა ჩვენ არავის არ ქონია შექმნილი. და რომ დაურეკე ამას გავჭი წადიო და მე მეთქი მეტალურგიაში მუშაობ, ეს ადამიანი ვარ. წადიო მეტალურგიაში გააკარიო პროგრამაციები, 23-ში ვიკრიბები და ეგეთი რაღაცა და ჩემი დაღაზები დავხაზე, მეთქი ამ ხელა მიტინგია ვერახელი უნდა მახლოს. და მეტალურგიული შენობის წინარე ესეთი კოლონებია, ორი კოლონა. და ღამე წავედი, ხო დაცვა ყავდა, მაგრამ რაღაცა ყველა მიცნობდა, რომ იქ მუშაობდი, ხო სამართლო იქ ხო. ხო და თვითონ სამართლოში დაცვა არ იყო. იყო აი შესაძლოებში, აი ფორმიანი ტიპი. და გავაკარი და ვიდრე არაფერი ცოტა წამოვიდი და მეორე დღეს საღამოს რაღაც აფხეკილები, რაღაც წემო გამოვიყენე, რაღაც უბედური ბეშესტი რაღაცა იყო რა, ეს აი წופლის წემოს ვიზახდით რა. ეს ამიყოლეს სამსახურის მერე რა. თან როგორც დაბარებული ხარ რა, ესე კი არა სახში მოგადგინე რაღაც. უბრალოდ დაბარებული ხარ და დაიმბარეს. ბეჭო მოვიდა რაღაცა გაიცინა შემოხედა. ჯერ რომ მალხაზ ჯაფარიძემ არ შემგაკრი როგორ გაბედე ესე ვაკერნი. კაუჩი შენ ისო თან უკვე დიპლომი ქონდა ასაღები რა. აი ისე გავარდები იმას იზამ. შემოძლები ცოტა შევშინდი რა. არავინ არ დაუბარებია და არავინ არ დაუჭერია. რას მომადგენ და ვერ გავიგე. ტიპები ბათიაშვილი გარეთ რა მიტინგებს მართა, მე აქ ვიღაცა მაკავებს, ის მაკავებს. და ცოტა შევსუნდისავით რა. ოღონდ მე ბიჭიკო მე გავიგო ბიჭიკო იყო მეშო. შემოვიდა მიყურა, აი შენ ახარ ბიჭო მჭედლიძე რა, მე ვარ აი გავიდა. მე დავიწყო, მე სხვა დამიჯდა ვიღაცა. ვითომ გვარს ახალს მის ამარც იმას ყველაფერს იწეს. როდის დავიწყე მუშაობა, სად დავიწყე მუშაობა, სასწავლო, ფავერ დაიწყო შევსო. მე ეს მალხაზი შემოვიდა. ეს ხო მორჩაკ. მე თან როგორ იცი აი ეს ფანერები როა, კიდევ შირო ხოლმე რა. აი ხელა ამის ნახევარი ოთახია რა. მაგიდაზე უდგათ ღამის მანათობელი გონი მარტო იმ ტიპის სიბადე კარგად არ აჩავს რა, რაღაც ჩდილები ჩას რა. და ჩემიც ალბათ. ძალიან სულაც მოქმედებს რა, პირდაპირ. ხო და არ ჯუმათავა რა, ხო მეთქი ესა ვარ. ბოლოს ისე ზამონება, კიდე ერთხელ დაგინახავთო, ეგეთ რაღაცასო. მიტინგზე ხო იქ პროგრამაციების გაკრაზე ხო აღარა გვაქვს ლაპარაკი. უბრალოდ სანე დაგინახავთ მას აქტივისტობაშიო, სულ დამთავრდა შენი კარიერა, ისა ეს როგორც იციან დამუშავება რა. წამოვედი, სიმართლე გითხრა, სულ 1-3-4 დღე მეყურა, მეტი არა მაგადი. მეთქი თქვენი ასე, მე ისო ბიჭები, მე და როგორ იცი? აი ხარ რა გაუთქმეულობის ის ხო? არავისთან არაფერი არ დაგხსნეს, არავისთან რაღაცა ესეთი რაღაცები რა. და დავიწყე ჭოროვა უკვე ბლატაობაშიც გადაგდის, გაიგე ცოტა ბიჭო. და არ მოვიდა მეგაფონები და აბა გამოუშვი სუკის აგენტო, კგბ-ს აგენტო ისა სტუდენტები გამოუშვი, მე გავარდებოდი გპ-ისკენ, მე გავარდებოდით იქით, მე კონსერვატორიაში ცეთი ამბავი იყო, და გამოვიდნენ მე და ტაში, გავიმარჯვეთ რაღაცა და მე ვიღაც ქალბატონები პატიაშვილთან მიდიოდნენ, ანუ კაროჩე სული ისე დომხალი იყო რუსთაველზე რა, მაგრამ აი გაცდებოდი თუ არა ქალაქს, აი გადახვიდოდი მარჯანიშვილზე, გადახვიდოდი ახვიდოდი სოლოლაკში. იქ ცხოვრობ გძლებოდა. აფერი არ იცვლებოდა. უბრალოდ იცვლებოდა რაღაცა სიტუაციას, რაღაც პატარა ჯური, როცა ჩვენ გამოვჩნდებოდით რაღაცით.
იმიტომ იქ ხალხი რომ მოგლოდა რაღაც მასამდე რომ მივახციეთ, იმისგან აღარ იზრდებოდა რა. აი გამოაცხადეთ ხო მაგალითად მიდის ხო შიმშილობა 4 რიცხვიდან ხო დაიწყო. აი თქვით რომ 7-ში დიდ მიტინგს ვაწყობთ. აი მოვიდა და ხალხი ბევრი მართლაც მოვიდა ერთხელ ხო და მე უკვე ნელა მე დაიწყო რა მინოლო. თან 7-ში უკვე ისე შიში იყო პიკი რა ვთქვათ პირდაპირ და მაშინ თქვით რომ მოდი ქალაქებში დიდ ქალაქებში გავარძოთ და დააჯერე მე გურამი ვაჟამთავრიშვილი კიდე ბევრი იყო ზაზა ჯანიკაშვილი თომა ჩალაძე ბევრი ვიყავით რა რომ გადავწყვიტე რუსთავში ჩავატაროთ აქციები და იყო ვაჟა გამოვიდა თავრიშვილი მე გურამი მე რომ აი ავტობუსი არის ქაშვეთთან და ჩასხედით და წავედით რუსთავში აქციას ვაგრძელეთ პარალელურ რეჟიმში იქნება აქცია რუსთავში და არ ველოდი სიმართლე გითხრა ამდენ ხალხს გაისვა ავტობუსი გაისვა წამოვიდი თან შუჩი იყო ქარი კარგად მახსოვს და როგორც კი მოვა ეხა ხომ მოდიხართ სათბურების მხარეს გაგვაჩერეს მანდ პოლიციამ თან პლაკატები მოქარს აღალ გაკეთებული ის აი ხაზვის ფუცელზე ხაზვის ვატვაზე გაგვაჩერეს და აგვიყვანეს ზევით იალგუჯისკენ აი სადაც ახლა იპოდრომია რა ხო და ჩამოყარეს იქ ჩამოყარეს და წამოვედით ფეხი და ეს პლაკატები ზოგს გვეხება ზოგს თავზე გვეცმება იმიტომ ქარია რა ძლიერი ხო და ვისაც შეგვშა რა და ეს მეგაფონი კი გააქვს და გავჩერეთ თუ არა შემოსასვლელში ზოგი შიმშილობდა მაგალითად თომა ჩალაძე შიმშილობდა მამუკა გელაშვილი შიმშილობდა ზაზა ჯანიკაშვილი შიმშილობდა ზაზა შიმშილობდა ჯანიკაშვილი დაახლოებით ვიყავით 20 კაცი და წამოვიდა მეგაფონით ხალხო გამოვიდა თბილისში ესეთი ამბობია რუსთავშიც ვაგრძელებთ მივიდივართ ხალხი დგას ამ ბორდიურეთთან გვიკრავს ტაშს მაგრამ არავინ არ გვიერთდება რა მიგე ხო და მივიდივართ ვიყურებით კაცო ცოტა შემოგვიეთ 50 კაცამდე გავიზარდეთ გავიარეთ 100 მეტრი 200 მეტრი კიდე ერთი 40 კაცი შემოგვიერთდა მაგრამ სასტუმროს როგორც კი გავცდით უკვე წამოვიდა ხალხის ნაკედი როგორც ის ძალიან ბევრს ყვიროდით რა იმიტომ ის სკოლის მოსწავლე შემოგვიერთდა იმას თავი ჯგუფელი ის და აი სადაც ჩვენ ცხოვრობთ მოედანთან რომ მივედი და უკან გავიხედე აი თვალი აღარ ვერ გავაწვდინე რა თვალი რა და ძალიან გამიხარდა რა და საღამოს ისე დავიწყეთ შევიკრიბეთ წერალთა სახლში სულ ყველა ვინც ვიყავით ესე მოხდა ესე დაგვიმართა ესე გულ დაგვიმართეს ესე ატომ დაგვიმართეს და აღშფოთებული გაბრაზებული დავიწყეთ ყველა გადავწყვიტეთ ისე პლაკატების გაკრა ქალაქში აი გამოსულები არ ვიყავით და ეგრევე აგვიყვანეს ისე მიგვიყვანეს ეს უკვე 9-ში საღამოს მიგვიყვანეს ისე პოლიციაში მე კარგად მახსოვს მე თვალები შემოვიდნენ პოლიციის უფროსი მისი მოადგილე რამოდენიმე კაცი სუდედა გოგინეს თქვენი ბრალია რომ ესე მოხდა ეს თქვენ კი სერზია მათი სისხლი მოკლედ უკანასკნელი სიტყვები გვაგინეს რა ჩვენც ახლა ისე პოლიციას არ უნდა უთხრა თვალს მithumetes ხო ისე ჩავიარეთ პროცედურა არ დაგინახოთ ქუჩაში გასულები ესე ტყვიას გესვილი და ეგეთი საუბრები და ზოგი ტიროდა ზოგი ისე იმაზე ძალიან იმოქმედა რა